ყოფილი ემიგრანტები. 18 საათი იჯექით ყუთში. მაღლიდან დაგვადგეს მაცი ვარ. მოუკდებით თუ დავშჩებით, როგორმე ოჯახები ვარ. ბერდი გასულ ვარ და მიტირნია. რა ხდება ამ ავტობუსში? მართალია რომ ქართველებმა იტალიაში ქურდული სკოლა გახსნეს? რაც ვერ მოახერხა იტალიურმა მაფიამ, მოახერხეს ქართველებმა. $10,000-ზე იყო საუბარი. ქენი შვილის ხედარი რომ ჩამოვიდა, თავისი ორგანოები არ ჰქონდა? გერმანელ ბაკასმა სიქსი შეიტანა და ვიტა როგორც სკვერპლი. ერთი ფოტოს ისტორია. დროშა გვეჭირა, შეიძლება ეს იყო დღე, როცა საქართველოში ქართველებს ერთმანეთს უყვარდათ. ხუთშაბათს 22 საათზე სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად.